მე მივესალმებ ჩვენს მაყურებელს, მადლობა ამ შესაძლებლობისათვის. ეხლა ძნელია აბსოლუტური სიზუსტით საუბარი ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ წესით ასეთ რაღაცას ნორმალური ქვეყანა რო იყოს, გამოძიება დაიწყებოდა და მან უნდა გამოიძიოს ერთის მხრივ, რამდენად ჯდება მართლა მთელი ეს ტრანზაქციები საქართველოში ოკუპაციის შესახებ კანონის ფარგლებში, რამდენად არა აქვს გამოყენებული ეგრეთ წოდებული რაღაცა შავი ხვრელები ამ კანონში და ამის მიხედვით არ ხდება და რაც ყველაზე მთავარია, რამდენად დაცულია ამ ტრანზაქციებისას საქართველოს ეროვნული ინტერესი, ჩვენი უსაფრთხოების ინტერესები და საქართველოს ის ინტერესები, რაც წერია საოკუპაციო კანონში. ემსახურება თუ არა ეს საქართველოს ინტერესს, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მშვიდობიან საქმეს. ემსახურება თუ არ არა, რა თქმა უნდა, ეს ემსახურება რამოდენიმე ადამიანის, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ კარგი გამოძიების პირობებში აუცილებლად ბოლოს ანუ დიდი ფულის ამბავია, მარტივად რომ ვთქვათ და არანაირი ძალიან დიდი ფულის ამბავია. ძალიან დიდი ფულის ამბავია, აი ეს რაღაცა მართლა უსამშობლო ხალხი ამაზე უდიდეს ფულს აკეთებს. ეს არის აი უკიდურესი ინფანტილიზმი, პირდაპირ ვიტყვი თქვენს ეთერში, არ მოვერიდები, უკიდურესი ინფანტილიზმი, ვინმეს თუ გონია, რომ საქართველოში იქ სამურზაყანოში და გალის მოსახლეობას იმას შვება, ემსახურება ეს საწვავი. აი ეს არის ეხა არ ვიცი, არ მინდა ამაზე ცუდი შეფასება გავაკეთო და შორს წავიდე, უბრალოდ ინფანტილიზმი, არასერიოზულია ამაზე ლაპარაკი, ხალხო. გალის მოსახლეობა არის ხალხი, რომელსაც სკოლებში ბავშვებს უკრძალავენ ქართულად ლაპარაკს, არძინბას სურათებით ატარებენ ყველა ომის წლის თავზე, ყველაფერ ქართულს უკან არ ხშობენ ქართულ არხებს და ვინც გადმოდიან საზღვრისაკეთ, რომ ან სამედიცინო დახმარება მიიღო, ან განათლება, ასე შემდეგ, მათ ოჯახებს მერე დევნიან, რეპრესიებს უტარებენ და ქართულად ნათქვამი სიტყვის გამო იჭერენ ხალხს და აწამებენ. აი ეხლა როგორ გონიათ, რომ აქედან რამე წავა და დანიშნულებს სულ რო კეთილშობილი მიზნები ქონდეს იმას, ვინც აგზავნის ეს ყველაფერი ამდენი ტონა საწვავი გალის მოსახლეობას მოხვდა. არა, რა თქმა უნდა. ლაპარაკი არის, რომ აფხაზეთის გავლით, იმიტომ რომ ეს არის ეგრეთ წოდებული no man's land-ი, აფხაზეთის გავლით, მერე ეს საწვავი სად მიდის და უბრალოდ რა ვიცი, კითხვების ხო კრიტიკული აზროვნების საკითხი არის, რომ გავიხსენოთ ის რაღაცა უამრავი ვიდეო, რომელიც აჩვენებს საწვავის კრიზისს რუსეთის ფედერაციაში და მე მგონი მარტივად დავაწყობთ ლოგიკურ პაზლს. ვთქვათ, დეფიციტის აღმოფხვრაში ექნება სერიოზული რა მნიშვნელოვანი არა მგონია ფედერაციულ მასშტაბში. რატო გეკითხებით, იცით, რომ აი ბოლო ერთ-ერთი შეფასება ეხლა რო გავიხსენოთ, უკვე დღის ბოლოა და ბევრი დაგროვდა, ერთ-ერთი იყო აი დასაწყისშივე დღის იონა თამიშვილის, რომელიც სასაცილოს უწოდებს კითხვას, რომ ვთქვათ, აღმოფხვრის თუ არა რუსული საწვავზე რუსეთში დეფიციტს, აი თუ ეს შენატანი, ესე რომ ვთქვათ. ასე დააყენა საკითხი ქართულმა ოცნებამ, ეხლა გასაგებია, რომ ეს მხოლოდ მისი ნაზრევი არ არის, ეს არის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ისტებლიშმენტის განწყობა, ხო, მათი. მთელობა არის, რომ ნიველირება გაუკეთონ მასშტაბს, იმიტომ რომ ეხლა როცა ლაპარაკი არის 3000 ტონაზე, 3000 ტონაზე ცალსახად ეხლა დავეთანხმები ამ ხარ იონათამიშვილს ვერ დაფარავს ეროვნულ კრიზისს მთელი რუსეთის მასშტაბით, მაგრამ რა ვიცი, სამხრეთ რუსეთში დიდ შეღავათს მისცემს, როგორც შეიარაღებულ ძალებს რუსეთის ფედერაციის, საქართველოს მტრად ჩვენთვის მტერი არმიისთვის, შეიარაღებულ ძალებსაც მისცემს გარკვეულ შეღავათს და საცალო ქსელშიც გარკვეულ შეღავათს გამოიწვევს. ეხლა წარმოიდგინეთ, რაღაც ნაწილი საქართველოდან შევა, რაღაც ნაწილი ბელარუსიდან შევა, რაღაც ნაწილი ყირგიზეთიდან შევა, ის ქვეყნები, რომელიც აქამდეც არიან შემჩნეული, ხო, რუსეთთან აი ამ რაღაცა სანქცირებული ტვირთით ვაჭრობაში, რაღაც აქედან შევა, რაღაცა იქიდან შევა, რაღაცა ჩინეთიდან შევა და ბოლოს შეიკრება, ანუ მთავარი ის კი არა, რომ საქართველო სრულად დაფარავს რუსეთის მოთხოვნას საწვავზე, ეს ხო არ არის მთავარი, მთავარი არის, რომ საქართველო იღებს ცივილიზაციის წინააღმდეგ საქმეში თავის თანამონაწილეობას. საქართველო ხელს უწყობს იმას, რომ რუსეთი დარჩეს ისევ რაღაცა ზედაპირზე და იტივტივოს. ამაში უწყობს ხელს. რომ რა მასშტაბით და რა საშუალებით ამას მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტია, რომ ხელს უწყობს. ფაქტია, რომ ეს საწვავი არ გაჩერდება აფხაზეთში და მით უმეტეს ფაქტია, რომ ეს საწვავი არ მოემსახურება ჩვენი თანამოქალაქეების ინტერესებს. მე ვთვლი, რომ აფხაზებიც ჩვენი თანამოქალაქეები არიან, მე არა მაქვს ეს განწყობა. მე ვთვლი, რომ აფხაზებიც ჩვენი თანამოქალაქეები არიან, მაგრამ არც ეთნიკურ აფხაზებს და არც ეთნიკურ ქართველებს აფხაზეთის ტერიტორიაზე, ოკუპირებულ ტერიტორიაზე ეს საწვავი არ მოხმარდება. თაზო, რა მინდა ხარ რო გკითხოთ? აი ქართული ოცნება რატო არ თვლის თავს ვალდებულად, რომ კიდევ უფრო მეტი განმარტება გააკეთოს ამაზე, იმიტომ რომ ეხლა ხო გამოვიდა ეს ინფორმაცია, მერე დაადასტურეს, რომ აი ხელისუფალს უნდა აღელვებდეს თუ არა, რომ აი ერთმა მოქალაქემ რომ მაინც ჩათვალოს, რომ ვთქვათ ეს საწვავი იმას ხმარდება, რასაც რუსები უკრაინაში. უკრაინაში ატრიალებენ, ეს ხო ამან შესაძლოა რაღაც ელექტორალური დაზიანებაც გამოიწვიოს ოცნების, იმიტომ რომ 100%-ით ვარ დარწმუნებული, რომ არ ნიშნავს, რომ მათი მხარდამჭერები, ქართული ოცნების ყველა არის ხშირად პოლიტიკოსები ბევრი ასეთ უფლებას ეს თქვენი ვალია რომ მისცეს თავს და უფრო ღრმა შეფასება გააკეთოთ, რომ იძახიან, რომ აი ყველა ვთქვათ პრორუსია და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ არის ესე ვერანაირად ესე ვერ იქნება, ხომ? რომ არ არის პრორუსი ყველა და პრორუსულ პოლიტიკას მხარს არ უჭერს. ეხლა რა მინდა კითხოთ? საქართველოში. ღმერთმა დაგვიფაროს. ეხლა თქვენ რა მინდა რომ გკითხოთ? აი რაც არ სახეზე ფაქტი, რომ პროპაგანდა ეხება ოცნების ომს და მშვიდობას. მტერი რუსეთს ვერ ეძახიან და მტერი deep state-ია. სამიზნე, აი 12 და 11 აგვისტოსაც, როდესაც ესეთი კრიტიკული დღეები იყო და ფინალური დღე ამ ტრაგედიის დღეების აგვისტოს ომის, ევროკავშირს უსვამდნენ კითხვებს, რომ რატო არ დაეხმარეთ საქართველოს, რომ შესრულებულიყო და რატო არ ქონდათ შესაბამისი რეაქცია და ასე შემდეგ. აი ეს თქვენთვის რა ტიპის დამაფიქრებელი აქტია იმ კონტექსტში, რომ ოპოზიცია, რომელსაც აქვს პრეტენზია და უნდა ქონდეს კიდეც, რომ ჩაანაცვლოს ეს ხელისუფლება, იყოს უკეთესი უსაფრთხოების და კონფლიქტების მოგვარების ხედვის ავტორი. გესმით? თქვენი თავი მოანდომოთ ხალხ საზოგადოებაში და ხელისუფლებაში და ჩაანაცვლოთ ის სურათი, რომელიც არის პროპაგანდის, სამიზნის, მტრის დასახელების თუ სხვა მხრივაც. აი ამისთვის რა კეთდება? პირველ ნაწილს რო უპასუხო, რაც თქვენ თქვით აი ამ სათროვის საკითხთან დაკავშირებით და გეთანხმებით, რომ ნორმალური ხელისუფლება, რა თქმა უნდა, უნდა ზრუნავდეს იმას, რომ აბსოლუტურად გამჭვირვალე იყოს ესეთი პროცესები, რომელიც ეხება ისეთ სენსიტიურ თემას, როგორიც არის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ეგრეთ წოდებულ სეპარატისტებთან რაიმე ტიპის ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს მძიმე მოვლენაა, ხო, 300 000 ჩვენი თანამოქალაქე არის იძულებით გადაადგილებული საკუთარი საცხოვრებელი სახლიდან, იქ ადგილზე გენოციდია მოწყობილი ჩვენ წინააღმდეგ, ქართველი ჯარისკაცები, მშვიდობიანი მოქალაქეები არიან დახოცილები, ნაწამები და უამრავი ქალი და ბავშვი გაუპატიურებული. შესაბამისად, ამ საშინელებაზე, როდესაც არის ლაპარაკი, აქ ბევრი განმარტებაა საჭირო, მაგრამ არ დაგვავიწყდეს აქვე ქალბატონო ანა, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ხელისუფლებაზე, რომელიც აი თქვენ თავად ახსენეთ 11 და 12, ხო? შინდისის მემორიალთან იქ, სადაც აი იქ დაღუპული, დაცემული, გმირულად დაცემული იმ 17 ჩვენი გმირის ნათესავები გარშემო იყვნენ, აი ამათ თვალწინ ლაპარაკობდნენ სამშობლოს მოღალატეობრივ ტექსტებს. მე ნამდვილად არა ვარ იმ წარმოდგენის ამ დიდ ერზე, რასაც ქართველი ხალხი ქვია. ესეთი ცუდი წარმოდგენის, რომ აქ რაღაცა უმრავლესობა პრორუსია, ცალსახად არა. მაგრამ ეს ცალსახად უნდა ითქვას, რომ საქართველოს ხელისუფლებაში დღეს არიან სამშობლოს მოღალატეები, მტრის სამსახურში მდგომი ხალხი, იმიტომ რომ შენ როდესაც მიდიხარ 17 გმირულად დაცემული ადამიანის მემორიალთან შინდისში და როდესაც იქ ამბობ, რომ ომი დაიწყო სააკაშვილის რეჟიმმა და ომი დაიწყო ანუ საქართველომ, გამოდის რომ აი ბოდიში ამ გამოთქმისთვის, მაგრამ უდიდეს შეურაცხყოფას აყენებ მათ სულებს, მათ ოჯახებს, მათ ხსოვნას და იმ იდეას, რის გამოც დაეცნენ. ესე იგი საქართველო აგრესორია, ესე იგი ეს ადამიანები სამშობლოს კი არ იცავდნენ, საკუთარი სისხლის ფასად, საკუთარი ქვეყნის მიწა კი არ დაიცვეს, საკუთარი სიცოცხლე, საკუთარი ქვეყნის მთლიანობისთვის კი არ დათმეს, არამედ აგრესიისთვის დათმეს, აგრესიისთვის ერთ-ერთ ჩვენ ნაწილზე, ხო, ტერიტორიის და იმ ხალხზე, რომელიც იმ დიდი ერის სახელმწიფოს ნაწილია, ორ ხალხს ვიძახი, რასაც ქართული სახელმწიფოს და ქართული ერის სახელმწიფო ქვია. ამას რო აკეთებ, ხო, იქ იდგა, ხო, აი გმირად დაღუპული ონიანის და მაგალითად სხვები და სხვები და ისინი იქ იდგნენ და ესენი ამათ არ ერიდებოდათ. იდგნენ ხალხო, აი ამ მემორიალის ტერიტორიაზე, ეს ხო უნდა ყველას ესმოდეს. ამ დღეს, ამ უდიდესი ტრაგედიის დღეს. გმირების, რომელიც, რა ვიცი, ყველა ლეგენდარული გმირის ტოლფასნი არიან, ვინც საქართველოს ისტორიაში დღემდე გვახსოვს. და იქ დგანან და ლაპარაკობდნენ აი ამ ტერიტორიიდან, ამ მემორიალის ფონზე, იმაზე, რომ საქართველომ ომი დაიწყო, რომ საქართველო ამის უკან deep state-ი. არა, არ მიკვირს, მაგრამ ამით ვპასუხობ პირველ ნაწილს შენი კითხვის, რომ თანმიმდევრულობაზე ოცნების ბევრჯერ გისაუბრიათ კი ბატონო. პოლიტიკური სპექტრიდან, გულისხმობ ხელისუფლების ოპონენტებისგან და ქართული ოცნება არის გამორჩეული. ძალა, რომელიც თავის მათ შორის სამიზნე აუდიტორიასაც ელაპარაკება და ეს ძალა თუ ფიქრობს, რომ ასეთი ნარატივის გავრცელებით რაღაცნაირად მისი ძალაუფლებაში დარჩენის მექანიზმს ამყარებს, აგრძელებს ამის ლაპარაკს წლების განმავლობაში, რჩება და თვლის, რომ წარმატებით ახორციელებს ამ ტიპის პროპაგანდას. აი ამიტომ გეკითხებით თქვენ, აი თქვენი საპასუხო ეს ახალი ნაბიჯია, ანა, ეს აქამდე ესეთი რამე არ გაუკეთებია, ეს ახალი ნაბიჯია. არა, ყოველ წელს არ ამბობენ დააბრალოს, იცი რა, ესე ამ დღეებში რომ ანწუხელიძე იყო იმ კომისიაზე ნათქვამი ხანის. ხო, ოღონდ აი ეს ბოლო პერიოდის შეტევა არის, რომელიც კომისიაზე დაიწყო და ეხა ღიად ამ აგვისტოს დღეებში დაიწყეს ლაპარაკი, მაგალითად, როდესაც უნდა ილაპარაკო ქართველი გმირების თავდადებაზე, დაიწყეს ლაპარაკი იმაზე, რომ მე თქვენ და საქართველოს სხვა მოქალაქეებს ციხით გვემუქრებიან, მტერი თუ გძულს და ამ სიძულვილს თუ გამოხატავ, ანუ რუსი როგორც მტერი, ამ სახელმწიფოს თუ გძულ, ამაზე გელაპარაკება. იმის მაგივრად, რომ ბოდიში, აი იმის მაგივრად, რომ შინდისის გმირების დაღუპვის დღეს ილაპარაკონ, რამხელა ღვაწლი გაიღო ამ ხალხმა ჩვენი ქვეყნისთვის, ლაპარაკობენ ქართველი მუსიკოსები და არტისტები მოსკოვში როგორ მღელვებდნენ თურმე ომის შემდეგ. ანუ აი იქ ლაპარაკობენ ამაზე. აი ამ სიგიჟეში ვართ. შესაბამისად არავინ არაფერს არ აგვიხსნის, იმიტომ რომ იქ დიდ ფულს აკეთებენ და ფეხებს სინამდვილეში, ანა, ფეხებზე კიდიათ ყველაფერი ბოდიში ამ გამოთქმის. გადავალ აუცილებლად, არ ვერიდებ ამ კითხვას არც ერთ შემთხვევაში. ფეხებზე კიდიათ, მთავარია ფული აკეთონ. სამშობლო, ეს ტიპები ფულში დაახურდავეს ამათ რამე იდეა კი არა აქვთ. ვთქვათ, სერგო ორჯონიკიძეს მსოფლიო რევოლუცია უნდოდა, კომუნისტი იყო და ეს სერგო ორჯონიკიძეც არ არის, ირაკლი კობახიძე არის მართლა უსამშობლო, უსისხლო, აი უბოროტესი არარაობა, რომელსაც არაფერი არ ადარდებს გარდა დავალების შესრულებისა, რომ ეხა დაიწყოს აი ეს რაღაცა უიარაღო ანექსია, რომლის წინაშეც ვართ. რას აკეთებს ამის წინაშე ოპოზიცია და რა არის ოპოზიციის რა ვიცი, ლელო ძლიერი საქართველოს არც ერთი წუთი არ გადაუხვევია იმ გზიდან, რასაც ქვია ქართული პატრიოტიზმის და ქართული სახელმწიფოს იდეა. იმ გზიდან, რომ ამ კონფლიქტის მოგვარება, რა თქმა უნდა, მშვიდობიანი უნდა იყოს, როგორც ეგრეთ წოდებული ცხინვალის რეგიონის, ისე ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ტერიტორიაზე ამ კონფლიქტის მოგვარების გზა უნდა იყოს მშვიდობიანი, მაგრამ ეს მშვიდობიანი მოგვარება ქართული სახელმწიფოს ღირსების ხარჯზე არ უნდა მოხდეს. რომ ამ კონფლიქტის მოგვარება არ უნდა პარტნიორების იმ ყველა უსაფრთხოების შეხედავთ, აქ ხო მარტივად უნდა გვესმოდეს. ჩვენი მტრები აფხაზი ხალხი კი არა და აფხაზები კი არ არიან, სეპარატისტები, რომლებიც რუსეთის სამსახურში არიან, მტრები არიან ამ ქვეყნის, მაგრამ აფხაზები კი არ არიან ამ ქვეყნის მტრები. ამ ქვეყნის მტრები არიან რუსები, ქალბატონო ანა. რუსებმა მოახდინეს ეს ომი. ეს არის საქართველო-რუსეთის ომი აფხაზეთში, ეს არის საქართველო-რუსეთის ომი ცხინვალის რეგიონში. იმათმა მოახდინეს ეს ომი, ამიტომ აქ მარტივია რუსეთთან ურთიერთობის დალაგება საჭიროა, რა თქმა უნდა საჭიროა, მაგრამ ეს ურთიერთობის დალაგება არ უნდა მოხდეს საქართველოს სახელმწიფოებრიობის დაკნინების ხარჯზე. ეს დალაგება უნდა მოხდეს იმის ხარჯზე, რომ საქართველოს სუვერენიტეტის რეალური საფუძველი, ორი საფუძველი, ხო, ერთის მხრივ უსაფრთხოების კომპონენტი და მეორე მხრივ ეკონომიკური კომპონენტი. ანუ საქართველო უნდა იყოს ძლიერი უსაფრთხოების თვალსაზრისით და ის ძლიერი უსაფრთხოების თვალსაზრისით რუსეთთან მიმართებაში იქნება მარტო იმ შემთხვევაში, თუ მისი მოკავშირეები არიან ისეთი ძალები უსაფრთხოების სიძლიერის, რომელიც რუსეთზე ძლიერები არიან, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, მარტივი პარადიგმა არის, რუსებს ეშინიათ თავისზე ძლიერის. საქართველოს მოკავშირეები არიან რუსებზე ძლიერები. ანუ ის ისტორიული მოკავშირეები, რომელიც 35 წელია გვყავს, შეერთებული შტატები და ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი ქვეყნები, რუსეთზე ძლიერები არიან სამხედრო თვალსაზრისით და ამიტომ მათთან ერთად დგომა რუსეთისთვის არის დისუაზიური მექანიზმი ანუ ის არ გადადგამს ამ ნაბიჯს, იმიტომ რომ იცის, რომ საქართველოს უკან ძლიერები დგანან. თუ მან იცის, რომ საქართველოს უკან ძლიერები არ დადგანან და ვიღაცა ბიძინას შელოცვით დგას იქ, ეს არ მუშაობს რუსზე, იმიტომ რომ რუსი აი რაღაცა ცხოველური პრიმატული დამოკიდებულების ხალხია ასეთ პროცესებთან, ანუ დამპყრობელია, ბოროტი დამპყრობელია. მთელი თავისი არსებობის მანძილზე ის თავის სახელმწიფოებრიობას კვებავს მეზობლებზე აგრესიით. მარტივი პარადიგმა არის ეხა ეს რაღაცა, რაც არ უნდა ფეხზე და იმაზე ყირაზე დადგეს კობახიძე და იმე ბრეიკდანსი იცეკვოს საკუთარ კეფაზე მამუკა მდინარაძემ, ეს ესე იქნება. რაც არ უნდა ისა რა ქვია სიტყვიერი ფაღარათი არ უნდა დაიმართოს ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა გეორგიევსკის ტრაქტატთან, არაფერი არ შეცვლის იმას, რომ 83 წელს დადებულ შეთანხმებაში 1783 წელს დადებულ გეორგიევსკის ტრაქტატის შეთანხმების დღიდან საქართველოს ანექსიამდე, ეგრეთ წოდებული ალექსანდრე პირველის გამოცემულ აქტამდე, არც ერთხელ, არც ერთი წუთი, არც ერთი პუნქტი, რომელიც ამ შეთანხმებაში იდო, არასდროს არ შესრულებულა. არასდროს, არც ერთხელ, ქალბატონო ანა. ეს ჩვენ მოქალაქეებს, რომელმაც ძალიან კარგად იციან, დარწმუნებული ვარ, მაგრამ ახალგაზრდა ხალხიც გვიყურებს, რომელმაც შეიძლება ესე დეტალურად არ იცოდე. ყველას უნდა ესმოდეს, რომ და იმ მომენტიდან, როდესაც. ბევრი რამის იძულებით ერეკლე მეორემ დაადო გერგიევსკის ტრაქტატი რუსეთის იმპერიასთან იმ წამიდან და საქართველოს ანექსიამდე 1801 წელს, როდესაც საქართველოს სახელმწიფოებრიობა და ეკლესიის თავისუფლება გაუუქმეს, არც ერთხელ, არც ერთი დღე გეორგიევსკის ტრაქტატის შეთანხმების არც ერთი პუნქტი რუსეთის იმპერიას არ შეუსრულებია. რაც არ უნდა იფურთხოს სახელმწიფო ტრიბუნიდან ირაკლი კობახიძემ, ამ შთამომავლობითმა გამყიდველმა სახელმწიფოს, საქართველოს შთამომავლობითმა გამყიდველმა, რამდენიც არ უნდა ისტერიკაში ჩავარდეს, ვერასდროს ვერ გადააჭარბებს ივანე ჯავახიშვილის შეფასებას. ვერასდროს ვერ გადააჭარბებს ისტორიულ სიმართლეს, რომ ეს იყო უდიდესი ბოროტება, რომ რუსი არის ბოროტი საქართველოსთან მიმართებაში. შეიძლება საკუთარ შვილებთან კარგები არიან, მაგრამ ჩვენთან ბოროტები არიან. ვეზიძღებით, დასანახავად ვერ გვიტანენ. და ეს გამოიხატება მარტივ რამეში. საქართველოს სახელმწიფოებრიობა არ უნდათ, საქართველოს ეკლესიის თავისუფლება არ უნდათ, ქართული ენის გაქრობა უნდათ. და ეხლა ამაში მithარგმნოს, რომ ტურისტს არ დავანა, ხო? მე რაში მაინტერესებს, ვინ ტურისტია, იმ ტურისტს ვინ ყავდა, ვინც იბრძოდა აფხაზეთში თუნდაც. აი ეს რაში მაინტერესებს? მე რო ჩემი სახელმწიფო ღირსება დავიცვა. ამაში რა რუსოფობია, ხალხო, რუსოფობია არის რუსეთის იმპერიიდან ამოსული უდამპლესი ტერმინი, რომელიც გარდა რუსული სამყაროსი და რუსული სახელმწიფო პროპაგანდის არავის არ გამოუყენებია, ქალბატონო ანა. არავის გარდა იმ ხალხის, აი ესეც ისტორიული მოვლენაა, ამასაც ვერაფერს ვერ ვუზამ. არავის ამ ქვეყნის სამყაროს ისტორიაში, გარდა რუსული სახელმწიფო ფიგურებისა და რუსეთის სამსახურში მყოფი ხალხისა, ტერმინი რუსოფობია არ გამოუყენებია. ეს არ არის მეცნიერული ტერმინი, ეს არის ბოროტება ამაზე ლაპარაკი. ამიტომ მარტივი ჭეშმარიტებები არსებობს. ჩვენ ვიცავთ ამ ქვეყნის სუვერენიტეტს. ისინი არ არიან მისი მტრები. ეგ გასაგები შესაძლოა ეს არის. შესაძლო არ არის, ეგრეა გარანტირებულად გეუბნები. იცი აი თქვენ ისე ყვებით რომ მარტივია ეს ყველაფერი, მაგრამ არა, მარტივია ამის ცოდნა. ხო. თორემ მარტივი ვითარება არ არის ამ ქვეყანაში. მარტივია რომ ეს ყველაფერი შესაბამისად მიიტანო მოსახლეობამდე. არ არის მარტივი. რატო გეუბნებით? იცით რომ მერე საბოლოოდ მაინც ელექტორალურ ჭრილში ითარგმნება, ხო, ყველაფერი, იმიტომ რომ თუ შენ ლაპარაკობ და რაღაც არ ხარ სარწმუნო, გამოდის რომ ტყუილად ლაპარაკობს ნებისმიერი, ვისაც არ უნდა ეხებოდეს, გინდა პოლიტიკოსი იყოს, გინდა ანალიტიკოსი, გინდა მედია, რა მნიშვნელობა აქვს, ზოგადად ვამბობ. აი როგორ გესახებათ ის, რომ უფრო სარწმუნო იყოს ოპოზიციური? მგონია რომ მე არ დამიმსახურებია თქვენგან ახლა იმის. არა, მე ნებისმიერ ოდესმე ვლაპარაკობ ხოლმე. რას ვერ გავიკერა. არ ვიცი რამე არასარწმუნო ხო არ მithქვამს ეხლა თქვენ? მე ჩემზე კი არ გელაპარაკებით. ანუ საზოგადოებაზე ვსაუბრობ და როდესაც ელექტორალურ მხარდაჭერაზე ვლაპარაკობ და მის ზრდაზე, ამისთვის აუცილებელია რომ ნებისმიერი პოლიტიკოსის საუბარი იყოს სარწმუნო და აი მე სპეციალურად ვახსენე უსაფრთხოების და იგივე კონფლიქტების ეხა აქტუალურია ხვალ 14 აგვისტოა აფხაზეთის ომის დაწყების თარიღი და ეს თემები ძალიან ისეთ მნიშვნელოვანია. იყოს მნიშვნელოვანი არის თუ არა რომ იყოს ლაპარაკი აი კონფლიქტის თუ უსაფრთხოების უკეთეს ხედვაზე. ჩვენ ქვეყანაში ეს არის სერიოზული პრობლემა, რომ ჩვენ საზოგადოების დაკვეთა სამწუხაროდ დღეს არა, ეხა ესეც ხო პირდაპირ ვთქვათ, ხო, ამას არაფერი არ არის დასამალი. ამას ყველა კვლევა ამბობს, რომელიც თუნდაც უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში ჩატარებულა, რომ კონფლიქტების მოგვარების საკითხმა ჩვენი თანამოქალაქეების პრიორიტეტებში სამწუხაროდ უკან ჩამოიწია. და ეს არის მიზანმიმართული ქართული ოცნების პოლიტიკის შედეგი. სხვათა შორის ამ თემასთან დაკავშირებით, ჩვენი ხედვა, მე არ შემიძლია ჯადოსნურ ფორმულებზე გელაპარაკოთ. ხო, არა, უფრო უსაფრთხოების ნაწილი. მე ვერ გელაპარაკებით სხვების მაგივრად. მე შემიძლია მარტივად გითხრათ, რომ საქართველოს კონფლიქტების მოგვარების გზა გადის ლელო ძლიერი საქართველოს ხედვით გადის მშვიდობიანად ამ კონფლიქტების მოგვარებაზე, მაგრამ მშვიდობიანად მოგვარება ნიშნავს პირველ რიგში საქართველოს სიძლიერის ამ პროცესში უნდა შევიდეთ ძლიერები. სხვანაირად ამ პროცესიდან წარმატებულები ვერ გამოვალთ, იმიტომ რომ ჩვენი 250 წლიანი მტერი გველაპარაკება საპირისპირო მხარეს. შესაბამისად, მასთან მიმართებაში რომ ის დათმობაზე წამოვიდეს, კიდევ ერთხელ გავმეორდები, აქ აი ჩვენი დოქტრინა არის საკმაოდ მარტივი. საქართველოს სჭირდება ძლიერი უსაფრთხოების სუვერენიტეტის და უსაფრთხოების დაცვის ჩარჩო და ჩვენ ამ ჩარჩოს ვხედავთ საქართველოს ინტეგრაციაში ევროკავშირსა და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. შესაბამისად, ეს არის იმის, რომ რუსეთზე ძლიერი პარტნიორები საქართველოს მეგობრები იდგებიან საქართველოს გვერდით და ეს არის აბსოლუტურად რეალური მოვლენა, რომ ისინი იყვნენ ჩვენი სუვერენიტეტის მხარდამჭერები და ამის გარანტორები, მათ შორის და მეორე ეს არის ეკონომიკური სიძლიერე, ანუ საერთაშორისო ეკონომიკურ ჯაჭვში ისეთი როლისა და ფუნქციის შესრულება, როგორი როლის და ფუნქციაც. აგრეთვე იქნება რუსეთისთვის შემაკავებელი ძალის მქონე. ეს ფუნქცია არის საქართველოს შუადაღეფნის ფუნქციის სრულფასოვნად გამოყენება, ანუ დაკავშირებადობა დასავლურ სამყაროსთან, ამ შემთხვევაში ევროკავშირის ქვეყნებთან და ჩინეთს შორის. რა ფუნქციას უნდა შეასრულოს ანაკლიის პორტმა, მოდერნიზებულმა რკინიგზამ, ანუ ეგრეთ წოდებული გამტარობის ფუნქცია. როდესაც საქართველო ხდება სრულფასოვანი ნაწილი ამ ჯაჭვის, ერთ რომ საქართველო მდიდრდება როგორც სახელმწიფო, ქართული საზოგადოება მდიდრდება ერთ თაობაში, აღწევს იმას, რასაც შეიძლება საუკუნეები დაჭირდეს სხვა შემთხვევაში. აი ეს ეკონომიკური როლი და მნიშვნელობა საერთაშორისო სავაჭრო ჯაჭვში და მეორე უსაფრთხოების გარანტიები ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი შეერთებული შტატებისგან და ჩრდილოატლანტიკური ალიანსისგან. ამაზე გადის ის, რომ საქართველო იმ მოლაპარაკებების მაგიდაზე, რომელშიც ჯერ ესეც მარტო არ დაჯდება რუსეთთან ერთად და დაჯდება გამაგრებული აი ამ ორი მთავარი ღერძითა და ბოძით, რომელიც არის უსაფრთხოების გარანტიები ჩვენი პარტნიორებისგან და მეორე ეკონომიკური როლი და საერთაშორისო სავაჭრო ჯაჭვში როლი, აი ამ ორი დიდი სვეტით გამაგრებული საქართველო ჯდება მოლაპარაკების მაგიდაზე და ის ახერხებს, რომ დაჯაბნოს მოპირდაპირე მხარეს სამყაროში თავისუფლების და ცივილიზაციობის მტერი დღეს რუსეთის ფედერაცია. ამაზე გადის ეს. ეს მერე ეხლა როგორ კონკრეტულად ხდება, ეს ცოტა ვრცელი სალაპარაკო არის, მაგრამ მთავარი ხაზი ჩვენი დოქტრინისა არის ეს. ამიტომ ჩვენ მოქალაქეებს უნდა ესმოდეთ, რომ შეხედეთ, ლელო ძლიერ საქართველოს ეს შემოთავაზება აქვს და ასე აპირებს ამ გზაზე სიამოვნებს. ქართულ ოცნებას აქვს შემოთავაზება, რომ საქართველო გახდეს რუსეთის ფედერაციის ვასალი სახელმწიფო და ასე შემოიერთოს და ვასალ სახელმწიფოდ გადაქცევა ნიშნავს, რომ როგორც დღეს არის აფხაზეთი და ეგრეთ წოდებული ცხინვალის რეგიონი ოკუპირებული, ვასალური მდგომარეობა ნიშნავს, რომ სრულიად საქართველო იყოს ოკუპირებული და ასე გავერთიანდეთ და ასე გაერთიანდნენ თავის წინაპრებთან იქ სადაც უნდათ აი ამ მოღალატეებს. ასე გაერთიანდნენ, არ მინდა დავასრულო კიდე ვისთან, არ მინდა რამე ცუდი. რატომ კითხეთ, იცით რომ აი ომის და მშვიდობის პროპაგანდა რო ვახსენე, ეხლა ეს რუსი ტურისტები და რუსოფობიაზე რო იყო საუბარი, სულ ბოლო განცხადებაში რომელიც ჰქონდა კობახიძეს და გამოწვევად იყო დასახელებულია ეს ტურისტებზე პლაჟზე უვარდებიან და სამარცხვინო კამპანიაა, სამარცხვინო, დამაკნინებელი ქართული საზოგადოების და ჩვენი სახელმწიფოების. იქ ესეთ რაღაც ამბობდა, რომ ანუ ხელისუფლებას, ანუ ის რომელშიც ის იმყოფება, ასახელებდა რაღაც აი ეკონომიკური აღმავლობის წყაროდ და შემდგომ აი იცით რომ რაღაც კოლექტიურს და აგენტურას ეძახის ყველას ერთ ქვაბში ხარშავენ. ხო, რაღაცა რომ აი ეს რუსი ტურისტები გაბრაზდებიან, გაიქცევიან, ჩამოიშლება ეკონომიკა, მერე თუ მე მტერს დაუძახებ, მერე ტანკიც უნდა დავქოქო და ამით მორჩება ყველაფერი და ისინი არიან ამის წყარო. აი ამის გაქარწყლების რიტორიკაზე არის ყველა ჩემი კითხვა, იმიტომ რომ მგონია რომ ეს ყოველთვის იყო მნიშვნელოვანი და ახლაც ის უსაფრთხოება და ის მშვიდობა და წეული მც იყოს ის ეკონომიკური განვითარება, რომელიც დგას რუს ტურისტზე და რუსეთზე დამოკიდებული. არავის, ანუ მართლა აი იდიოტი უნდა იყო, პირდაპირ ვამბობ, იდიოტი უნდა იყო, რომ გჯეროდეს, რომ რუსეთზე თუ ხარ ეკონომიკურად ჩამოკიდებული და დამოუკიდებელი, აი ბაბაიას ძახილით უძველესი გამოთქმა, ხო? რომ ამას შეინარჩუნებ და ამაზე თუ იდგება ყველაფერი კარგად იქნება. მთავარია რუსმა ბოდიში და მოისაქმოს საქართველოზე თავიდან ბოლომდე, არ მაინტერესებს ტურისტს დაუძახებ თუ იმას, რა ქვია, კაცო, სამხედრო, რა მნიშვნელობა აქვს. მთავარია რომ ჩვენ თავზე მოისაქმოს რუსმა და ჩვენ ყველაფერი გავუტაროთ, იმიტომ რომ ამაზე დგას ეკონომიკა. როგორ შეიძლება ქართული ეკონომიკა დგადეს, იდგეს, აი მარტივ კითხვას ვსვამ, ხო? ვინც გვიყურებს ეხლა არ მინდა რომ რთული რაღაცეები, აი ხუთშაბათი საღამო და რთული რაღაცეებზე ვილაპარაკოთ. მარტივ რაღაცას დაუფიქრდეთ, ხალხო, მარტივ რაღაცას დაუფიქრდეთ. შეხედეთ, როგორ შეიძლება, რა რეალობაში არის ეს ნორმალური, რომ ქვეყნის, რომლის ტერიტორიაზეც დგას მტრის არმია, მტრის შეიარაღებული ძალები, ათობით ათასი სამხედრო მოსამსახურე რუსეთის დღეს საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციას ამაგრებს, საქართველოს წართმეული ქონდეს კონტროლი თავის ორ რეგიონზე, აი ასეთ მდგომარეობაში ფაქტიურად საომარ ვითარებაში ვიყოთ და ქართული ეკონომიკა იყოს დაკიდებული რუსეთზე, ხო? ერთ-ერთი ბოლო კვლევა, რომელიც IPRC-მ გამოაქვეყნა, ის ძალიან კარგად ახსნას ამას, რომ ხორბლის ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული პროდუქტის 98% შემოდის რუსეთის ფედერაციიდან. ანუ რუსეთის ფედერაციამ რომ ერთ. ერთშვენიერ დღეს გადაწყვიტოს იმის გაკეთება, რაც გააკეთა 2006 წელს, საქართველოში ერთ კვირაში პური აღარ იქნება უბრალოდ. როგორ შეიძლება რომ საწვავით ვიყოთ დამოკიდებული რუსებზე? აი ეს როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება რომ ზარდი იყოს ენერგომატარებლებზე დამოკიდებული რუსეთის ფედერაციაზე? აი რა სიგიჟეა? როგორ შეიძლება რომ ქართული ღვინის მთავარი საექსპორტო პროდუქტის, რომელიც ამ ქვეყანას აქვს, 60%, ანუ ფაქტიურად ბაზრის უდიდესი წილი დამოკიდებული იყოს რუსეთში გატანაზე. როდესაც ვიცით რას აკეთებს რუსეთი, როდესაც პოლიტიკური ნიშნით უნდა ეკონომიკური ბერკეტის გამოყენება. გვინახავს, განგვიცდია, შეგვციებია ამის გამო 2006 წელს ბოლოს, ხო? როგორ შეიძლება რომ ეს სერიოზულად აღიქვა, რომ რუს ტურისტზე იყო დამოკიდებული. როცა მოუნდება, როცა რაღაცა გადაუბრუნდება და კობახიძის ტაკიმასხარაობა აღარ მოეწონება, შეუძლია რომ დაკეტოს საზღვარი და იგივე გააკეთოს ქალბატონო ანა, რაც 2019 წელს გააკეთა ზაფხულში და ჩამოშალა მამის ტურიზმის სექტორი. ამიტომ არ შეიძლება მათზე დამოკიდებულება არ შეიძლება, მათი ნდობა არ შეიძლება. მარტივი მიზეზის გამო, ქალბატონო ანა, რუსეთი მტერია და მტერს უნდა შენი განადგურება და როდესაც შენ ამას ვერ აღიქვავ და როდესაც შენ ამის აღქმა არ გინდა და შენი ხელისუფალი გეუბნება, რომ ეს ასე არ არის, უნდა მიხვდე, რომ ის მოღალატეა და ამ მტრის სამსახურში დგას. ამიტომ მე მგონია, რომ კი რთულია დღევანდელი რეალობა, კი რთულია ის ვითარება, რომელშიც ვართ, მაგრამ საქართველოს მოქალაქეები აი ასეთ გადაწყვეტ მომენტში ყოველთვის ავლენენ, რომ ისინი არასდროს არ მოიქცევიან ისე, როგორც იქცევა კობახიძე და ქედს არ მოიხდიან მტრის წინაშე. არ მოიხდიან ქედს. აი ეს მარტივი ამბავია. აი საჩვენე ერთ-ერთი ყველაზე ბოლო ამის გამოვლინება იყო აი ეს ქორწილი იმაში, რა ქვია, კახეთში, ამას წინათ ჩატარებული, რომლის გამოც ბოდიში და აეწვათ. აი ეს მთელი სიბინძურე რითიც ეხლა მთავრობა არის დაკავებული ეს რაღაცა ანტირუსოფობიური კამპანიით, ეს ხდება ამის გამო. ეს ხდება აი ამ მონური დამოკიდებულების გამო, რომ ხალხო შეხედეთ, აი არა ვართ ჩვენ ეს არა ვართ საქართველოში, ეს არ მოუვა. თუნდაც ბოდიში და მოისაქმონ ეკლესიების კედლებზე. თუნდაც აი ეს სიბინძურე აკეთონ, რასაც ყოველდღიურად, ყოველი ფეხის ნაბიჯზე ვხედავთ ბათუმში, თბილისში, აი ამ უბანში, სხვათა შორის, აი აქ რა უნდოდა რუსების მასიურ შემოსევას, მაგრამ თქვენი ტელევიზიის გარშემო გადაჭედილია ყველაფერი. ყოფით საფუძველზე კონფლიქტები არის ყოველდღიურობა, მაგალითად მთელი ბათუმის, ყოველდღიურობა ნახევარი თბილისის და ამას ამ რეალობას ვერ დამალავს თუ კიდევ ერთხელ ვამბობ, სულ რომ საკუთარ თავკისერზე ბრეიკდანსი იცეკოს პრემიერ-მინისტრმა. სამარცხვინოა. როდესაც ადამიანი და ამას შეიძლება არც ქონდეს დიდად მნიშვნელობა ეთნიკური ნიშნით, არ სცემს პატივს შენ სუვერენიტეტს, შენს დამოუკიდებლობას. აქ ხო ეგ არის პრობლემა, თორე შეხედე ანა ჩვენ, იმიტომ რომ ის ასტორია გრანდეს მაგალითიც მოიყვანა ირაკლი კობახიძემ, რომ აი ერთ-ერთი მაგალითად დაასახელა პლაჟზე დარბიანო და მეორე გემს დახვდნენო და იმ გემიდან მაყურებელს უნდა ახსოვდეს კარგად, რომ ვიღაცა ღორი იყო გადმოვადგარე რუსეთის დროშით. საოკუპაციო პოლიტიკის მხარდამჭერი განცხადებებით გამოირჩეოდნენ და ამ ხალხზე იყო ლაპარაკი. ამიტომ სწორედ ანუ აქ მარტივი რამეა, ანა, შეხედე მე აი ეს გაუნათლებლები მართლა. რუსი იქნება თუ გავიგე. აქ არა აქვს ჩემთვის მაგას მნიშვნელობა არ აქვს. აქ არ არის ეთნიკურ ზიზღზე. ტერიტორიულ მთლიანობას. ეთნიკურ ზიზღზე არ არის ანა ლაპარაკი. ეს არის სისულელე, ეთნიკური ზიზღი არაფერ შუაში არ არის. არ აყავთ მაგათ მთავრობაში კაცი, პირდაპირ გეუბნები, ვინც ჩემზე კარგად ლაპარაკობს რუსულად. პირდაპირ ვამბობ ამას. ან რა ვიცი, რუსული კულტურა და რუსული ცივილიზაცია არც ერთმა მათგანმა არ იცის ისე მაგალითად როგორც მე ვიცი ამას ვიძახი სრული პასუხისმგებლობით. მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ რა ვიცი, თავი დაუხარო მტერს. ეს ნიშნავს, რომ ის თუ პატივს არ მცემს, ამიტომ ვამბობდით, ანა, ბოდიში და ამით დავამთავრებ. ამიტომ ვამბობდით, ლელო, რამოდენ 4 წლის წინ, რომ მაშინვე საჭირო იყო, იმიტომ რომ აი ეს უდიდესი რისკი, რომელიც მაშინვე ჩანდა 4 წლის წინ, რომ საქართველოს დაცვის აქტი იყო მისაღები, რომ ადამიანები, რომლებიც საზღვარზე მოაწერენ ხელს იმას, რომ ისინი არიან ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეები ამ ქვეყნის ტერიტორიაზე, ისინი აქ სხვანაირად მოიქცევიან და ბევრი თანხლები მოვლენა კიდე. მადლობა თქვენ. თაზო დათუნაშვილი საუბრობდა ჩვენს ეთერში, ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.